მაშინ რწმენა თუ გულარხეინობა, მეგობრებო. იცით რა, ზოგიერთებს ეს სასაცილო და არ ყოფნით, მაგრამ ახალი და ძველი აღთქმის ღმერთი, ძველი აღთქმის ისრაელში, ამბობდა, რომ კეთროვნები, რომელსაც ფაქტიურად ვირუსული დაავადება ჰქონდათ, გამოყოფილი უნდა ყოფილიყვნენ საზოგადოებისგან. ეს ღმერთის კანონი იყო, მეგობრებო. ეს ღმერთის რჯული იყო. ის ავალებდა ადამიანებს, ვინც კეთრისაგან იყვნენ დაავადებულნი, რომ განდგომოდნენ საზოგადოებას და ცალკე ყოფილიყვნენ, რათა მათი მეშვეობით სხვა ადამიანებიც არ დაავადებულიყვნენ. და ეს ბრძანება ღმერთისგან მოდიოდა. ხვდებით საით მიყავს საუბარი? ნუ თუ ღმერთი ურწმუნო იყო, ნუ თუ ღმერთს ეშინოდა, ვაიმე ჩემი დანარჩენი შვილები როგორმე არ დავაზიანოო. არა, ისა ლაპარაკობდა მაღალ საზოგადოებრივ შეგნებაზე. ის ლაპარაკობდა იმაზე, რომ შვილებო, მე რომ ყველაფერი შემიძლია, ეს თქვენ პასუხისმგებლობისგან არ განთავისუფლებთ. მე მაინტერესებს შენი გული რა მდგომარეობაშია, როდესაც ხედავ, რომ შესაძლებელია შენ აღმოჩნდე ის, ვისგანაც ვინმეს შეიძლება ვირუსი გადაედოს. შენ აღმოჩნდე შეიძლება ის, ვისგანაც ადამიანს სიკვდილი შეემთხვას და მოუმზადებელ მდგომარეობაში. იცი, თავიდან ფიქრობდი, იქნება ახალგაზრდები მაინც უსაფრთხო შევიკრიბოთ, მაგრამ რამდენ ახალგაზრდას ყავს სახლში? ბებია, ბაბუა, სარისკო ზონაში მყოფი ადამიანები. ჩვენ რომ გავიხაროთ ერთად ყოფნით იმ ადამიანის საფრთხეში ჩაგდების ხარჯზე, ფიქრობ, რომ არასწორი იქნება. ხომ მეთანხმებით? იცით, არის რაღაცეები, რაც მოგვიწევს, რომ გავიღოთ მსხვერპლად. წარმოიდგინეთ, კეთროვანი მამა ან დედა, რომელსაც თავისი შვილი ენატრებოდა, მაგრამ გადიოდა სოფლის ქალაქის მიღმა სადღაც მღვიმეებში, გამოქვაბულებში და ღმერთის მცნებას იცავდა, იმიტომ რომ უყვარდა თავისი ოჯახის წევრი, უყვარდა თავისი მეზობელი, უყვარდა თავისი მოყვასი. და ამას ღმერთი გვასწავლის. აი, სწორედ ამ ფონზე მინდა კიდევ ერთხელ შეგეკითხოთ თქვენ, ვინც აცხადებთ, რომ რწმენა გაქვთ და არ გეშინიათ ამ ვირუსის, სახელს აღარ დავასახელებ, გულარხეინობა არის თქვენი დასაყრდენი თუ რეალურად რწმენა გაქვთ? იმიტომ რომ, როგორც აღმოჩნდა, სიფთხილეს გვავალებს თვითონ რწმენის სრულმყოფელი ღმერთი, რომელიც არის წყარო ყოველი სიცოცხლისა. და როგორ მინდა, რომ ძალიან მაღალი პასუხისმგებლობით ვეკიდებოდეთ ჩვენ უპირველეს ყოვლისა ადამიანთა სიცოცხლეს ჩვენს გარშემო. როგორ მინდა, რომ ეს სახუმარო არ იყოს ჩვენთვის. როგორ მინდა, რომ აი ნახევრად განუვითარებელი უპასუხისმგებლო ადამიანების შთაბეჭდილებას არ უტოვებდეთ ჩვენ მაღლიდან ღმერთის სულით შობილი ადამიანები. როგორ მინდა, რომ ჩვენთვის ყველა ადამიანის სიცოცხლე გაცილებით უფრო ძვირფასი იყოს ჩვენს გარშემო, სამეზობლოში, კლასში, სამეგობროში, სანათესაოში, თუნდაც სამარშრუტო მიკროავტობუსში თუ მეტროპოლიტენში. როგორ მინდა, რომ ყველგან სადაც მივალთ, ჩვენ აი ამ შეგნებით, აი ამ პასუხისმგებლობით გაჟღენთილნი ვიყოთ და ვამბობდეთ, რომ ჩემთვის, მეგობრებო, ერთ გადაკოცნაზე უფრო ძვირფასი თქვენი სიცოცხლეა. ჩემთვის, მეგობრებო, ერთი ხელის ჩამორთმევაზე უფრო ძვირფასი თქვენი სიცოცხლეა და იმ ადამიანების სიცოცხლე, ვისაც შეიძლება ჩემგან მიღებული ვირუსი გაუზიაროთ, როდესაც ჩემგან წახვალთ. ისეთ ახალგაზრდები ისე გადიან და იმარჯვებენ ამ ვირუსს, რომ შეიძლება არანაირი სიმპტომი არ ქონდეთ. ამიტომ მე და თქვენ იმას ვერ ვიტყვით, რომ აი ამ წუთას ახლა აქ რომ დგავართ, ვირუსი არ გვაქვს. ვერ ვიტყვით ამას. ვარ, შეიძლება ძალიან დიდია შენი რწმენა, ისეთი რომ თებსაც გადაადგილებ, მაგრამ მაშინ ეს შენი რწმენა არამხოლოდ ამ საკითხში, ყველა სხვა საკითხშიც უნდა ვლინდებოდეს და ფიქრობ, რომ აქ სასაცილო არაფერია. შენი უადგილო ღიმილი და სიცილი შეიძლება სწორედ იმის სიმპტომი იყოს, რომ სხვა სიფრთხეში ხარ. როგორი მკაცრიც არ უნდა მოგეჩვენოთ ეს.